ჩვენთვის პრობლემა არის ალაზანი. ისინი სანაპიროს დამაგრება. თორე ეს სასმელი წყალი რო იყოს კარგია, მაგრამ იმას კი არ მიძახი. არ გინდაო. ეგეც გინდა, მაგრამ საშუალება ამ ჯოკოლოს მაცხოვრებლებისთვის ალაზანი, ალაზანი. ჯოკოლოს ბიჭიანი, თქვენ ხეობას დაგლეკავ. გუტახტა. საქონელი რამდენს დაუხოცია. თვითონ ადამიანები შეხერპლიც კი იყო ორი სამი წლის წინ. გავაკეთებ თუ იძახიან და არ აკეთებ. ალაზანი პირდაპირ ჩვენ გიყვირებს, უნდა კალაპოს ჩაგდება, უნდა ალაზანს. თუ კალაპოსი არ ჩააგდეს, პირდაპირ ამ ხეობას წალეკავს.